Când la Ganagdos, Irdapir Eterchi Mushavas, da, ești zalen sa intereso informația, metexume pe sau cu unii datare pe Gulan, ze restaurații, zdroz, acum o cinez, aharit, arzera, romelit, nișnulovan, snobeps, șeița, zgulani, aris, sahti smet, olol, dilt, urgiul, tsule, bata, crebul, da, inaheba, eronul arhivs, deci unii jurnalisti, salome, gelașuri, zareb, eronul arhivs, estumera, ta am, acum o cinez, ze zahepkiambot. Ძველი მინიატურა ნელ-ნელა ცოცხლდება მიკროსკოპის ქვეშ ლაქების შორდება და ოქროთ საკუთარ ელვარებას იბრუნებს. Გულანის ტექსტები სამთლის ნაღვენთებისგან და რესტავრაციის მცდელობისას დაკრული ქაღალდისგან თავისუფლდება და ახალ-ახალი აღმოჩენების გაკეთების საშუალებაც ბრუნდება. Ძალიან დიდი შრომა ჭირდება და ჭირდება თითოეული ფურცლის აღდგენა, იმიტომ ეს პროცესი, ეს ლაქების ამოყვანა, დეზინფექცია, ლაქების ამოყვანა, არამდგრადი ფურცლების, ეს ტექსტების გამაგრება, საერთოდ შეიძლება ეს პროცესი რამდენჯერმე განეორდეს. Აი ხედავთ ხოლმე, რომ პირდაპირ ტექსტია დაკრული. Ეს ფურცლები რადგან შენარჩუნებული ყოფილიყო ტექსტი. Ახლა ამებს ჩვენ ვაძრობთ, ეს ტექსტი უკვე გამოჩნდება და უკვე ჩანს და ესეთ ფორმას ღებულობს. ტექსტი მთლიან სახეს. Აი ასეთ მთლიან სახეს. Ეს დაკრული ხომ იყო აქ. Ეს ავაძერი და ეს უკვე გამოჩნდა. Სანამ ეროვნული არქივის რესტავრატორების ხელში მოხდებოდა საღვთისმეტყველო ლიტურგიკულ თხზულებათა კრებული ხუთი საუკუნის განმავლობაში ძველდებოდა. Ტექსტის და მინიატურების ასაკი ერთი ეგონათ, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ მხატვარს გულანის გალამაზება გაცილებით გვიან უცდია და ეს მხოლოდ დასაწყისი იყო. ყველა მინიატურა სახლდა სარჩული თეთრი თანამედროვე, შედარებით თანამედროვე ქაღალდით. Am ქაღალდს დაჭირდა ახსნა უცილებლად, ძალიან უხეში იყო, რაც უფრო ამაგრებდა ქაღალდს და მინიატურას ახევებდა. Ну, ეს რო ახსენით, რამდენიმე მინიატურაში აღმოჩნდა ტექსტი, როგორც მერე ჩვენ განყოფილების უფროსმა აღმოაჩინა, რომ ეს არის ისტორიულად ძალიან მნიშვნელოვანი. Მოხსენება იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაში იყო სამთავისის ეკლესია, ზოსიმეს სამთავნელის დამსახურებები. Ამ ყველაფერზე ქართლის კათალიკოსი ნიკოლო ზამილახორიშვილი წერდა. Ეს უკვე დიდი ხანია ვიცოდით, მაგრამ დოკუმენტის დედანი და რაც მთავარია, კათალიკოსის ავტოგრაფი მხოლოდ ახლა გამოჩნდა. ჯერჯერობით სხვა ავტოგრაფი ნიკოლო ზამილახორისა არ მოიპოვება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მისი შეძენა, აი მისი აღმოჩენა საისტორიო არქივისათვის და საერთოდ ეროვნული არქივისათვის. Და გარდა იმისა, რომ ავტოგრაფია და ახლავს ხელოსთვა, მასში ძალიან ბევრი ისტორიული ფაქტია, რომელიც დაინტერესებს კითხვას. Წლის ბოლომდე გულანი მის შესანარჩუნებლად დაკრული თეთრი უხეში ფურცლებისგან გათავისუფლდება და თუკი აღმოჩენების რაოდენობა არ შემცირდება, შესაძლოა კიდევ ბევრი რამ გავიგოთ. Მანამდე კი ოქროს ბრწყინვალებით და მინიატურების უნიკალურობით შეგვიძლია დავთქვეთ.